ყველა თამოყარე სახელმწიფო უბრალოდ ვალდებულია მტერი ყავდეს. Თუ არავინ გერჩის, ესე იგი არაფერს წარმოადგენ, არანაირი ამბიცია არ გაქვს, არავისგან არაფერს ითხოვ და შენგანაც უკვე აღარავინ არაფერს ითხოვს. ყველაფერი უკვე წაგართვეს. საქართველოს ძალიან გავს ასეთ სახელმწიფოს. ტერიტორია ოკუპირებულია, მსოფლიოან თუნდაც რეგიონულ გავლენაზე პრეტენზია სასაცილოა, ეკონომიკური ექსპანსიის შესაძლებლობა ნულს ქვემოთაა. მოკლედ, თუ ვიტყვი საქართველოს პრინციპში მტერი არ ყავს, იმ გაგებით, რომ ამაზე უარეს რაც გჭირს, უკვე ვერავინ ვერაფერს მიზევს. Თუმცა მთლად ასეც არაა. ბოლო ორი თვის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო სერიოზული საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. საკურველია, მაგრამ საფრთხე ამ შემთხვევაში არც იმპერიულ რუსეთს, არც ისლამისტურ აღმოსავლეთს და არც მსოფლიო მასონთა გაერთიანებას არ უკავშირდება. მტერი ნომერი 1 დაახლოებით 11-მეტრიანი დიამეტრის ლითონისგან დამზადებული ეგრეთ წოდებული თანამგზავრული ანტენა აღმოჩნდა. სრულიად უწყინარი საგანი, რომელიც როგორც სახელიდან ჩანს, დედამიწის ხელოვნური თანამგზავრიდან სიგნალის მისაღებადაა საჭირო. უკვე ორი თვეა სახელმწიფო უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი უწყებები მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ თემშების დაპატიმრებით არიან დაკავებული. დღეს თბილისის საქალაქო სასამართლომ ტელეკომპანია მაესტროს მიერ შემოტარილი ანტენების დაყადაღების მოთხოვნასთან დაკავშირებით პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. სასამართლოს გადაწყვეტილების დასაბუთება სტანდარტულია. პროკურატურის მტკიცებით პოლიტიკური ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანია ელიტა ბურჯის ხელმძღვანელ პირთა დავალებით კომპანია მაესტრომ საქართველოში შემოიტანა დიდი ოდენობით ანტენები. გამოძიების ხელთ არსებული მტკიცებულებები მიუთითებს, რომ ანტენები კვლავ გამოყენებული იქნება მოსახლეობისთვის უსასყიდლოდ გადასაცემად. პროკურატურის ღონისძიებები მიზნად ისახავს წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან და პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. თავი დავანებოთ საქმის იურიდიულ მდგენელებს. პროკურატურის განცხადება სრულიად დაუსაბუთებელ მტკიცებულებებზე აგებული. მაგრამ ყველაზე ორიგინალური თვით ტელეკომპანია მაესტროს მიერ მოსახლეობის მოსყიდვაა, რაც თავისთავად მაესტროს პოლიტიკურ პარტიად გამოცხადებას გულისხმობს. გატარებულ ღონისძიებებში, როგორც ამას მთავარი პროკურატურა უწოდებს, საინტერესო ისაა, რომ მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების მთავარ შემაფერხებლად ალუმინის თეფშია გამოცხადებული. ანუ სხვაგვარად, თუ იწვის პროკურატურის მტკიცებით ადამიანის ფუნდამენტური უფლებების თვალსაზრისით, დღეს საქართველოში ყველაფერი კარგადაა, მაგრამ საკმარისია ქვეყნის მოსახლეობის აივნებზე ან რაიმე სხვა მოსახერხებელ ადგილას გამოჩნდეს ლითონის თეფში, ყველაფერი გაფუჭდება. მოსახლეობის უფლებები დაუცველი აღმოჩნდება. მტერს არ ზდინავს. თუმცა თავისთავად სატელიტური ანტენა ვერავის ვერაფერს დაუშავებს. ბოლო სამეცნიერო კვლევები ადასტურებს, რომ ასეთი ანტენები ჯანმრთელობისთვისაც კი სრულიად უნებელია, არათუ კონსტიტუციური უფლებებისთვის. მეორეს, რომ უშუალოდ ანტენა მართალია საკმაოდ რთული ინჟინერული ქმნილებაა, მაგრამ განცალკევების სრულიად სტერილური მოწყობილობაა. მთავარი სიგნალია, რომელსაც, როგორც უკვე ითქვა, ეს მოწყობილობა დედამიწის ხელოვნური თანამგზავრიდან იღებს. ანუ ინფორმაცია, რომელზეც თეფშის ფლობელს ხელი მიუწვდება. ტელეკომპანია მაესტროს მიზანი მოსახლეობისთვის ანტენების დარიგებისას ცხადია საკუთარი მაყურებლის რაოდენობის გაზრდა. მაესტრო თანამგზავრული ტელევიზიაა. მისი სიგნალის მისაღებად რეგიონებში თეფში ისეთივე აუცილებელი ატრიბუტია, როგორც თავად ტელევიზორი. არ არის თეფში, არ არის მაესტრო. მარტივი ფორმულაა. იმდენად მარტივი, რომ თავად პროკურატურაშიც კი ესმით. ამიტომ თეფშები უნდა დაყადავდეს. ყველა კონკრეტულ სახელმწიფოს კონკრეტული მტრები ყავს, მაგრამ თავისუფალი ინფორმაცია კონსტიტუციაში ჩაწერილი ლამაზი თეზისების მიუხედავად ყველა სახელმწიფოს მტერია. საქართველოში კი, სადაც სახელმწიფო ერთ პოლიტიკური პარტიის სინონიმია, ინფორმაცია მტრებს შორის ყველაზე მთავარია.